გამარჯობა, ეს სანდრაა, ერთი ჩვეულებრივი სკოლის მოსწავლე. სანდრას უყვარს მეგობრებთან ერთად თამაში და სკოლაში სიარული. ის არაფრით განსხვავდება სხვებისგან, უბრალოდ მას აქვს ფენილკეტონურია. იმისთვის, რომ ადამიანის სხეული სწორად ჩამოყალიბდეს და ფუნქციონირებდეს, საჭიროა მიირთვას ხორცი, თევზი, სოკო და თხილეული. ისინი შეიცავენ ცილას. წარმოვიდგინოთ, ცილა არის აგური, რომელიც ადამიანისთვის სამშენებლო ბლოკია. ის ზრდის ადამიანს, მაგრამ როცა გენი, რომელიც ცილას ამუშავებს, დაზიანებულია, ცილა გადაიქცევა ორგანიზმისთვის ძალიან საშიშ ნივთიერებად. ამას ფენილკეტონურია ეწოდება. სწორედ ეს დარღვევა აქვს სანდრას. სწორედ ამიტომ სანდრა თავს არიდებს, ცილოვან საკვებს და იცავს მკაცრ დიეტას. ეს წესი არ უნდა დაირღვეს. თუ გინდა გაუმასპინძლდეს სანდრას გემრიელი საკვებით, ჯერ კითხე მის მშობლებს, შეიძლება თუ არა ამის გაკეთება. არ შეუჭამოთ სანდრას საკვები, რომელიც მოაქვს სახლიდან. ის სპეციალური საკვებია მისთვის, რომლის ჭამაც შეუძლია სკოლაში. ის რომ ყველას გაუმასპინძლდეს, აღარ დარჩება საკვები და დარჩება მშიერი. ასევე სანდრა სვამს სპეციალურ სასმელს, როგორც სპორტსმენებისთვის არის პროტეინის კოქტეილი, რათა ფენილკეტონურიის მიუხედავად იყოს ძლიერი და ჯანმრთელი. სითხე შეიცავს რკინას, ავიტამინს, მინერალებს. თუ მისი სუნი შეგაწუხებთ და არ მოგეწონებათ, ეს არ უნდა თქვათ, იმიტომ რომ სანდრას ცხოვრებაში ეს სითხე ძალიან მნიშვნელოვანია რომ დალიოს. მაგალითად, როგორც ჩვენთვის კვერცხი და ხაჭო. სანდრა შეუძლია დაბადების დღის დღესასწაულიც მოაწყოს და ლამაზი გემრიელი ტორტი ჰქონდეს ცილის გარეშე. ფენილკეტონურია არ არის შეზღუდვა სანდრასთან მეგობრობისთვის. სანდრა დიეტის დაცვით იზრდება ჯანმრთელი და სრულყოფილი. დავეხმაროთ სანდრას და არ შევთავაზოთ საკვები, რომელიც მისთვის არ შეიძლება. ვიმეგობროთ ყველამ ერთად.